გამარჯობა. მე ვარ ლევან ჭედია, ვისკის მოყვარულთა კლუბიდან. დავით ვერსიისთან ერთად დღეს გავსინჯავთ განსხვავებულ გლენდრონახს. უფ, თან როგორ განსხვავებულს. მოგესალმებით ყველას. რატომ გადავწყვიტეთ დღეს განგვიხილა თქვენი თანდასწრებით გლენდრონახ Peated, Traditionally Peated ვერსია, იმიტომ რომ გლენდრონახისგან ნაკლები მოსალოდნელობა არის ტორფის და გლენდრონახის ერთ სხვა რამით არის ცნობილი, ხო, სწორი? არა მარტო ტორფის, ბურგონის კასრის გამოყენებაც კი აკრძალული აქვს გლენდრონახს თავისთავისთვის, არა? თუმცა ნეკასრებში დააძველა ეს ვერსია, რომ ყოველ შემთხვევაში, ნუ ჩვენთან ბოლო პერიოდში გაჩნდა გლენდრონახის რაღაც ვერსიები, B8, B9 ეს არის კასრის ძლიერის ვერსიები, კლასიკური 12 წლიანი გლენდრონახი, რომელიც სამწუხაროდ აღარ არის ის გლენდრონახი, რომელიც იყო ადრე, რომელსაც ეწერა. მაგაზე სხვათა შორის ჯერ კიდე წელწად ნახევრის წინ ვიდეოში გვაქვს ჩაწერილი. მოყვე ხო? მოყვე ერთურს თქვით ვიტყვირო. 2013 წლის ჩათვლით გლენდრონახი, რომელსაც ეწერა 12 წელი, რეალურად იყო 15 16 17 წელი 2018 წელს გამოშვებული 12 წლიანი იყო მინიმუმ 18 წლიანი გლენდრონახი და ნუ ხალხი გიჟდებოდა იმიტომ რომ ყიდულობდა 12 წლიანის ფასად 40 ევროთ დაახლოებით და ყიდულობდა რეალურად 18 წლიან 6 წლით უფრო დაძველებულ გლენდრონახს რაც სასწაული ვისკი იყო ამას სხვათაშორის ჩვენთან სამსახური გაუწია მაშინ იყო კი ზოგი სამსახური გაუწია გლენდრონახს ერთის მხრივ იმიტომ რომ დღეს რომ შეხვიდეთ და მოძებნოთ რევიუები თუ როგორ აფასებენ ადამიანები გლენდრონახ თუნდაც სტანდარტულ თორმეტიან ვერსიას ბევრად უფრო ცუდ შეფასებებს ნახავთ ვიდრე ის იმსახურებს. იმიტომ რომ ის ადამიანები არიან გლენდრონახის ფანები, მის ჩვეულებით იმყვნენ წლების განმავლობაში იმ რაღაც ასწაული უფრო მეტად დაძველებული, გაუფილტრავი ეს კაფილტრაცია აქვს ეს კაფილტრაცია არის 2020 წლიდან ფილტრაცია კი ბატონო და იმასთან შედარებით რა თქმა უნდა ძალიან არის ან რა ვიცი ხა აი პირდაპირ გინებები წერია ხოლმე რომ აი ეს საშინელება გასაგებია რომ შეიძლება მართლა შედარებით როგორ ერთგვარი ჩვენ ახლა კონდეს ძველი 12 წლიანი და ახალი 12 წლიანი რომ შევადაროთ ალბათ იგივეს ვითხოვდით ჩვენც ალბათ არ ვიცი მაგრამ მე ერთი ხრის უდი სამსახური გაუწია მაგრამ რეალურად ეს 12 წლიანი ახალი ისეთ ცუდი არ იქნება და არც არის რაც იყო ის ძველი მაგრამ ის ძველი დიდად კარგი იყო მასთან შედარებით, ნუ ერთის მხრივ რაღაცა ძალიან დაუგდო რეიტინგი ასე თქვა. ეხლა ეს ძალიან განსხვავებული ვერსია გვაქვს რა, ამასთან მიმართებაში ძალიან ის რაღაცა არ არის ეს რაღაცა Peated, Traditionally Peated ტორფიანი ჰაილენდის გლენდრონახის ვერსია, ძალიან საკამათო ამბავია. სხვათა შორის ძალიან საინტერესო იყო მე პირველ ფლაში რაც მომხვდა, იყო არ ვიცი გასულ თუ არა მე ერთხელ დავწერე პოსტი Fire and Cane-ზე, გლენდრონახის და იქ ესეთი ფრაზა პირველად თავში მომივიდა, ცუდი ვისკი კი არის, მაგრამ პირველად თავში მომივიდა ეს ქართული ცნობილი ანდაზა არა შეჯდა მწყერი ხეს არ იყო გვარი ვისკი. არ არის ცუდი ვისკი არ არის, მაგრამ არ გლენფიდიხის საქმე არ არის ტორფიანი ვისკი. შეეშვი, შე რაც კარგად გამოგდის და იცი ის გააკეთე, აი ეს განწყობა გამიჩნდა რა. ეს განწყობა ცოტა მეტნაკლებად ამაზეც იყო, ეხლა მე წინასწარ ცოტა ისეთ განწყობას ვქნი, შეიძლება არ გამოსინჯავს და ნახოთ რა იქნება, მაგრამ ასე თუ ისე იყო, იმიტომ რომ ვიღაც ვაცებს ეწერათ რომ კი ტორფიანი ცუდი არ არის, ისააკ რაღაცა მიმოხილვა იყო, მაგრამ იქვე ისმება კითხვა გვინდა საერთოდ ჰაილენდისგან ჩვენ მოლიგი ტორფიანი ვისკი. თუ გინდა ტორფიანი ვისკი, მოწადით და აი ლა ვისკები დალი. აი ეს დამოკიდებულება და ეს რაღაც კონტროვერსიული ამბავი, აი ძა ყოველთვის დომინირებს რა, იმიტომ რომ ყოველთვის ადამიანს უშვებად კითხვა რა, რომ როცა მე ვიცი, ლახრო იგი ლაგავოლინი, ქურილა, რაღაც 1000 რაღაც აი მართლა ესეთი ბაბუა, მაგარი ბიძია ესე ტორფიანი ვისკები, რა ვიცი მინდა გლენდრონახისგან, მაგრამ ხო შეიძლება გლენდრონახმა სალოს და მე დიდი იმედი მაქვს რომ აი ამ განხილვაში არ ვიტყვი იგივე ფრაზას არა შეჭდა წერი ხესა. ნახოთ წერი რას იზამს. მე დავამატებ იმას რომ ეს ვისკი Traditionally Peated გლენდრონახი არის. სხვა ვერსია არის. სხვანაირი Peated ვერსიებიც აქვს. ხო, აი მაგას ვამბობდი რომ მე გასინჯული მაქვს გლენდრონახის უბრალოდ Peated ვერსია, რომელიც სხვაკასები იყო იქ როგორც. რომელიც იყო სხვაკასები და იყო ჩემთვის ხელოვნური, აი როგორი არომატი მახსოვს რომ აი გარი თავი ხელოვნური ხდება. აი პლასტმასი რო აიღო და სანთებელათი რო გაადინო და ეს სუნი რო ასდის რა, აი ეგეთი ტიპის სუნი იყო, მაგრამ სხვაობა იმასა და ამას შორის, რაც მე გავსინჯე და ამას შორის არის ბევრი. პირველი სხვაობა არის ის რომ ის იყო წლები
ისოთიში არა არა წლების გარდა მთავარი ხომები არის ის რომ ის იყო 40 გრადუსი და ეს არის 58 გრადუსი კი ბატონო ეს უკვე უნდა იყოს უასაკოა სხვათაშორის ესეც გასწორებული ის ის უასაკო იყო და ის იყო თუ არ ვცდები მარტო ხერესის კასებში დაძველებული და ეს არის არის მექსიკაში მექსი ან პედრო ხიმენესიც არის უნივერსიტეტი და პლუს პორტი პორტოენის კასრის პორტი სამი კასრის ფინიში აქვს დაკეთებული და ხო ესეც არის რაღაც მომენტში უასაკო ვისკის შეიძლება ცოტა გადაფარვა მოახდინო სამი კასრის რაღაც გემოების მიქსებით რომ ცოტა რაღაცა შეზძინო რაღაცა სხეული მას რაც უასაკო ვისკის უჭის ხომ სხეულის შეძენა და დამგვარობა ნახო სამი კასრი გლენდრონახი არ ღებავს თავის ვისკის და მახსოვს რომ საკმაოდ ღია ფერის იყო თითქ აი არგბეგის სტილში ღია ფერის იყო ის ფიტედ ვერსია რომელიც მე ადრე გავსინჯა და ეს გასლებით მუქი არის ალბათ პორტოენის კასრის სამბავი ის ჩილ ფილტერთან ერთად შეგემოცოდა ის თუ ეგარ არის ნახსენები ასე ეგ არის ახალ ვერსიაში არ არის შეგებო ნახსენები ერთადერთი ვიცით რომ გაფუტვა დაიწყე ხო. ხო, მოკლედ, ну, სხვა ვისკი არის, მაგრამ ну, ეხლა რაც შემოთვალე გრადუსი და კასრები, რეალურად ტორფთან კავშირი მაგას არა აქვს, ნახოთ ტორფი და ყველაზე მთავარი, ну, ყველა ყოველთვის გლენდრონახის გლენდრონახი ყურადღებას იქცევს და ალბათ უმეტესობა თქვენგანს ალბათ უფრო როგორც თაროსთან გაჩერდება იფიქრებს რომ რა თქმა უნდა გლენდრონახის 12-იანი უნდა ვიყო და რა თქმა უნდა კასრის სიძლიერის ბეჭ 8 ბეჭ 9 ვიყიდო მაგრამ ყოველთვის ყველაზე ნაკლებ ყურადღებას მიაქცევს ამ ვერსიას ყოველთვის ნაკლებ ყურადღებასაც მიაქცევს და ნაკლებად გარისკავს ამ ვერსიის ფილმს ხო და აკრე ჩვენ გავრისკეთ და გეტყვით ახლა ნახოთ მე მაინტერესებს იმიტომ რომ მეც გიჟივით მაინტერესებს ძალიან მართლა დიდი სხვაობა არის მე რაც გავსაჯი ადრე იმასა და ამაშურის და ნახოთ ტორფის შეიცვალა თუ მარტო კასრები და დაფუსი დავიწყოთ დასუნვა გლენდრონახის აა სად არის ტორფი აა ცოტა იგი იგი ცოტა გიამოვიდა მე ვერ ვიყავ ეს ცოტა ჯერმოიცა და ოდნავარი არა მე ველოდი ვიცით რომ ძალიან ცოტა იყო ეს შებოლვა ოდნავარ არ უნდა ელოდოთ ახლა თქვენ აქ რაღაცა აი ლავისკების რაღაცა იმას რა ხო და საქმეს მაგაში რომ ის მერო დაული ის იქ მეტი იქ იყო ტორფი კარგად იმზნობოდა მაგრამ აი ხელოვნური ტორფი იყო რაღაცა გამდნარი პლასტმასი იყო ხო სანთებელათი რაღაცა ორთქლი რო აზდის და ჩამოვარდა თუ თქვა რომ ხო რაღაც ხელოვნური ტორფი არის ძნობა მაგრამ საერთო ტორფი თორსა ოდნავზნელი საპოვნელი არის მაგრამ სამაგეროდ ეს პორტი იგრძნობა პორტი იგრძნობა ყველაზე მეტად ვიდრე ოგორო სახელები სა რაქვია და ამ თუნდაც ბიქსი კი პორტი იგრძნობა კი რაღაცა ხერესების განწყობა მაგრამ მე თუ მკითხავ სრულიად არა გლენდრონახული გლენდრონახა ხო სხვა რაღაცაა აბსოლუტურად მოდი ვაღიაროთ რომ იგრძნობა ახალგაზრდობაც კი ეგ თქვის აი რაღაცა სიმსუბუქე და ოდნავ რაღაცა სპირტული განწყობა მაინც აქვს იმიტომ რომ ასე კი მაინც აკლია და შეგა ცხვირზე ახლა რომ ვითხრათ ბევრი არაფერი საინტერესოა 48 გრადუსი საერთოდ ეტყობა ხო ზამსუბუქი კიდევ კარგი რომ სპირტულად არ ეტყობა ეს უკვე არ უშავს უასაკო სპირტი რომ უასაკო ვისკი რომ 48 გრადუსია იქ საშიშროება არის რომ აქვს ცხვირი ეს არ აქვს ეს კარგი რა ვითხრათ რა რაღაცა სურპოულო ისე არა ხო არა ძალიან რაღაცა რიგითი გლენდრონახური ისეთი ცხვირი აქვს რაღაცნაირი უბრალოდ არა გლენდრონახური აწერი არ მომეთ მოდი აბა წავიკითხო და თუ აბა ნახოთ რა მედი აბა ნახე რა აწერი ამ ცხვირზე არის ტოფი დარკ ჰანი როგორი ხარ ველური თაფლი ხო მუქი მუქი თაფლი ხო მომწარო და ხრიავი არ არის ამ თამაზე რა smoked barley ну шеболди кери шеболди абац класкор шеболди кай эс арафери олоросების გამო ცოტა кლიავის ის ვერძენი მე ოდნავ რაღაცა ისეთი შრალი кლიავი კლაპის მართლა შებოლს უფრო ნაკლები აქვს ვიდრე ჩემთვის ყველაზე ნაკლებად შებოლი ვისკის იგივე ჰაივენ პარკ 12 იმაზე კიდე უფრო ნაკლები აქვს არ იქ უფრო იძნობა თო შებოლა და ტორფი მოდი გავსინჯოთ და მერე წავიკითხოთ გემოები ოკეი გავსინჯოთ ნახოთ გემო უკეთესია. Ну, როგორ გამოვაშორე ეგრე? ხარე და გემოზე უფრო მეტი ტორფი. და ეხა ფუტატო გაქვთ. ფინიშ თამა. აქ სიგრძე ხარე, სიცხარე აქ. შე კიდე ხარეა. და ძალიან ხარე არ არის, ჩემთვის, მაგრამ ხარესთან ერთად გემოები აქ რაღაც მოტყმო გემოები. ნუ, კარო, მოტყმო მე ჩემთვის ერთად. არა, ჩემთან ერთად არის ორივე. და მშრალი მშო გამომიშოტილი ხო. მშრალია ძალიან, კი. ხო, ფინიში სიგრძის არ ველოდი ამ ხელას. გემოები არა. რაცა და კაი გემოზე გვაქვს დამწვარი პორტოხალი. დამწვარი პორტოხალი, ბრუნთ ორანჯი ეგრე არის. ხო, რაღაც ეს არის კი. შედარურაში გასაგებია ეს და რა ხნა. შემწვარი. ხო. შემდეგ თვიქურა არის.
trickle trickle on a base of cloves. Cloves არის ფოთლები, ხო? რაღაც შემოდგომის ფოთლები, გამხმარი ფოთლები, არა ეს. ფოთლები leaves არის ასე. აბა cloves რა არის? აა რაღაც არ ვიცი. ამას არ მოვჭრი. თავის დავად კი. და smoked bramble. Bramble რა? გასწერ არ ვიცი. ეგეც არ მოვჭრი. ხო, არ ვიცი. Finish შევა წავთქოთ. Ра офиш. Ликюризებული dark fruits. Ликюризებული dark fruits არაა. მუქი ხილი, რომელიც არის დამტკბარი. დამტკბარი. მე გაეხა ოლოროსოს და ზოგადად ფინიშის კასის. Into lingering rich earthy finish. მიწა. ხო. ხო, რა ვიცი, აბა. დიდად ვერა. რაც აწერია ახლა იქ ჩამოთვალში, რაც ჩვენ ნახეთ, ესე პირდაპირ პოვნა მაყოლაფრის, თითქმის შეუძლებელია. აქვს რაღაც თავისი სხეული, ოღონდ სუნზე ნაკლებად, უფრო მეტად გემოზე, ფინიშზე იჯდნობა, მაგრამ ახლა ვიცხრათ რომ რაღაც განსაკუთრებული დატოვა. ახლა არის რა წაგკითხებ თუ არა, მაგრამ დამწვრის არომატიზმი, ოღონდ ეს ტორფის დამწვრები კი არა, ეს რაღაცა სხვანაირი, რაღაცა რომ მიგეწובה რა, რომ აკეთებს საჭმელს. ბეგი, და რომ მიგეწובה. მაგის ის საჭმელი რო არის დარჩენილი იმის გემო. მაგრამ თან მიმწვალი გემო რო ნახო. ხო და ეს დამწვალი ორანჟი რო ეწერა, ფორტოხალი რო ეწერა, შეიძლება მაგედან წავედი ფსიქოლოგიურ ხარვიცი, მაგრამ აი რაღაც მოგა ტორფს მე აქ ვერ პოპულობ. არა. არის დამწვრის გემო, მაგრამ ტორფის დამწრობა არ არის ეს რა. ხო. რაც აქვს იმის მიხედვით რეიტინგულად რო დავაწყო მე პირადად მზარდი რიცხვებით დავაწყობდი, ანუ სუნი ყველაზე ნაკლები, გემო უკეთესი, ფინიში კიდევ უკეთესი. აი ამ განწყობით გავაკეთე. დანარჩენი ახლა რა ვიცი ხა განსაკუთრებულ გემოს არ თავაზობს ისეთ რომ დაგამახსოვრდება და არასოდეს დაგავიწყდება. სასიამოვნო კარგი ვისკია, მაგრამ არა ისეთი რომ ოდეს მე გაგახსენდეს და თქვა აუ რამდენი ხანია გლენდრონახის traditionally peated ადამიანები არიქა დროზე უნდა ვიყიდო. ესე არ გაგახსენდება. თუ სადმე გაიჩიტება სიამოვნებით მირჩვენ და ისიამოვნებ. ეს არის და ეს არაფერი განსაკუთრებული ისეთი ჩვეულებრივი. აქვე დავამატოთ ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ინფორმაცია გლენდრონახზე რომ 2022 წელს გაქვთ ბოლო შანსი რომ იყიდოთ 21 წლიანი გლენდრონახის ახალად პარლამენტი რომელიც არის ბოლო რომელიც იქნება დახურვამდელი უშებენ დაანონსებულია კი რომელიც დახურვამდელი სპირტებით იქნება და 21 წლიანი თან რო უკვე ვიცით რომ ეგრე არის ჯვირი იმიტომ რომ ყოველ წელს იმატებს ნახოთ 3 წლის წინ ეს 21 წლიანი ღირდა 110 ევრო, დღეს ღირს 220 ევრო. და 2022 წელს ალბათ 300 ევრომდეა, სამაგიეროდ შიგნით მინიმუმ 27 წლიანი გლენდრონახი იქნება. რომელიც იქნება ნამდვილი გლენდრონახი. რომ ნამდვილი დახურვამდელი გლენდრონახი და პარლამენტი 21 წლიანის სახელი არ არის პარლამენტი რომელიც ჩვენ ვიცით ხალხი რომ იკრიბება და ხალხი კანონებს ადგენენ მოდია მე შევასწავლე პარლამენტი თურმე გალურ ენაზე თუ ფაგიკურ ენაზე ხალხურ არის სწორი არის გალურ ენაზე ნიშნავს წეში ყვავების შეკრებას სადაც ერთ ხეზე ბევრი ყვავი შეიკრიბება და ჩხავის აი ამას ყურა ამას ყურა პარლამენტი გალურ ენაზე და აი ეს სახელი აქვს ამ 21 წლიან გლენდრონახს რომელიც 2022 წელს მომავალ წელს იქნება დავასრულებ მოდი ჩვენს მიმოხილვას იმით რითიც დავიწყე რომ დრამატურგიული ხაზი ასე ვთქვათ ჩვენი დღევანდელი განხილვის თუ კიდე ასეთი არსებობს შეიკრას დასაწყისში რაც ვახსენე იმით დავასრულებ რა თქმა უნდა ჩემი აზრით ბევრად ჯობს fire and canes ვიდიხის მაგრამ მაინც სადღაც არა შეჯდა მწყერიხის ხო მაინც არა მაინც მოდი მე ასე ვიტყვი რომ მე ვიცი ორადორი ვისკი რომელიც არ არის აილადან და რომელმაც გააკეთა კარგი ტორფი აბა რომელი ტალისკერი იქვი არა და ჰაილენდ პარკი ხო ჰაილენდ პარკიც ხო ჰაილენდ ოღონ ორივე ძველი ვერსია როგორც ხშირად მომავთ ხოლმე არსებობენ ადამიანები რომლებიც ვერ ხედავენ განსხვავებას ახალ და ძველ ტალისკერებს შორის ძალიან უცნაურია ვიტყოდი მხოლოდ ეტიკეტი ხო და არა დიდი სხვაობა ჩვენ თვითონ ტერიტორიებზე გასინჯეთ მადლობა რომ გიყურებთ კარგად დროებით